ქალბატონო ლელა. Missing child syndrome ქვია ამ დაავადებას, რომელიც თქვენ მომწერე ეხლა. ანუ გამონაკლისი, ვინც ეძებენ ეგეთი ადამიანი. ერთხელ 10 ადამიანი წაიყვანეთ მეცნიერებმა სპეციალურად ძალიან ლამაზი აშენებული აუზში. ძალიან ლამაზად იყო აშენებული, მაგრამ სპეციალურად დატოვილი ერთი ადგილზე მეტლაქი. ცხრა ადამიანმა თქვა, ვაიმე რა ლამაზია ყველაფერი. მაგრამ თქვენნაირმა ერთმა ადამიანმა ის გამონაკლისი მოძებნა, სადაც მეტლაქი გაკეთებული არ არის. ამას ქვია missing child syndrome. თქვენი ბრალი არ არის. არის ესეთი ადამიანი, ვისაც აჩუქებს ეს სინდრომი, რომელიც ეძებენ ადამიანში რა კარგი არ არის. იმასაც არ ხედავენ, რომ რა კარგია. იმიტომ ყველას ვეუბნები, ყველა ადამიანი 100%-იანი სწორი არ არის. ზოგი ესე, ზოგი ესე. რას მოგწონს ეს დაინახე. 13 წელი აქ ვცხოვრობ, ბევრი რამე ვისწავლე, ბევრი რამე ვცდილობ, რომ რა შეიძლება კარგად ვისაუბრო ქართულად. კარგად და უყურე ჩემი ვიდეო, რასაც სარგებელია. არ მოძებნო გამონაკლისი..